gar kein Problem. Ja. Aber schön. Მოგესალმებით, ჩემო დრიფტი განმეგობრება, როგორც ხედავთ, ჩვენ ვიყოფებით რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე და თქვენს წინაშე ჩვენი მონსტრები. ზუსტად ჩემ მანქანასთან რომ ვხვდი. ეს არის კიროვალას მანქანა. წამ კიროვალას მანქანაზე ერთ შევეხედო. ანუ კიროვალამ ძალიან ლოგიკური რაღაცა გათვალა რა, მე თუ მკითხავ და მოდი განახლებით რა არის და რა. ანუ მოდი. Каргат ро ისუნ თქოს турბომ დააყენა 3 ინჩიანი, არ 3.5 ინჩიანი. აა გამშვები რა, რომ კარგად ისუნ თქოს, მაგრამ ეს რა არის პირველ? ეს რა არის? აი ეს რა არის? რა ხდებას? არ მესმის, ბავ, ეთქობა სხვა ადგილიდანაც იღებს ჰაერებს რა, ან ერთი турბო სადღაც დამალული აქვს და ჩვენ არ ვიცით. რავი, ნახო. ეს არის არაჩვეულებრივი მანქანა, ჯერჯერობით ვიძე არ არის, მაგრამ დღეს წვილებში ვაპირებ CR-ს, არ გვინდა რომ ყველაფერი დავამტრიოთ, იმიტომ რომ ყველაფერი გაძვირდა და ასე შემდეგ. ეს არის ლაშას მანქანა, ბოსტაშვილის მანქანა. ბოსტაშვილი, შეძახილები შენ მანქანას. ტაშ ტაშ და. აი ეგრე დადის დრიფტში. ხოდა. გამოიწერე არხი, ვისაც არ გამოიწერიათ ჯერ კიდევ. გამოიწერე. სადარი ამის პატრონი, სადარი? მოდი აქ, მოდი. ახე რა პოზნი არის ჩვენი. აი, ერთადერთი გოგო რო ხარ დრიფტერი და ესეთი პოზნი რო ხარ. გამარჯობა, ხალბატონო, როგორ ხარ? რა ვიცი რა. ვითხარი შენი მანქანის შესახებ, რა არის, რა ძრავი აქვს და როგორ დადიხარ? ეცამ, ყურებ, იქით რო იყურები და ვიღაცას რო უყვები, შენი ხვა საერთოდ არის. აი, აქეთი ყურეჯობია. მიდანონი არის 3 2 4 5 6 მოყვება აქ ნო თუ აკლია ჯანი ცოტა აკლია აი ამ უცხოს ცოტა მიჭერს აქი არის წინაზე ოკეი ანუ ცოტა აკლია და მეც ეგრე ვიტყვი და რინოლი კი მაგრამ ცოტა მეტი უნდა რომ დღესდღეობით ისეთ შეჯიბრებზე გადავედით ცოტა დაბალცხენებს და მე რა მაღალზე რო გადავა ისე მაგის ბალანსირება შეგვიძლია იმით რომ ცოტა წვრილი საბურავი დააყენო და შენ არ ვიცი რა გიყენია წამო ნახოთ რა უყენია ერთხელ ჩამჭრელი კითხებს მარტივად ჩამჭრი. აი, რა გიტენია ბაკ? ეს არის 16-იანი. 195. ანუ ვაფშე და ძალიან სწორი გადაწყვეტილება. არი ფიქრობთ რომ ძალიან წვრილია და რაღაც რა. თუ მანქანას ჯანი არ ყოფნის ზუსტად ესე უნდა მოიქცეთ და საღალში. აი გოგო. წავედი ჩემდეგზე. მეულ ხოძე ხარ? აი, არი ვიდა. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. მეულ დრანდენს ხენზე, შენზე ვებსაიტს ხენზე ვიყავ ამ YouTube და როგორია რა და იმიტომ რომ ძალიან გვიანი და ცოტა ახლოს მიდი რა უნდა. ხო, ძალიან გვიანი და მომწენდი რომ ჩემს ატუს და ტურბინ ახო ახსოვს. ხო. ისე ვის მეკანა, შეჭიბზე ზეიმეკანა, ნუ დაბლდან ხსნის რა. ხო. ეს რა ტურბოა? გასწორდოს და ადრესე რომ მოყვედი. აა, ბაზარია. ანუ საბოლოოდ ის გამოდგა მაინც. ხო, არა, იმ ტურბინას ჩამოვიდა უკანავ ცოტა პატარას რა და ის კაი ეს ტურბინა რო ხსნის, მოდის და მოდის. ეხლა იქნება სადღაც 550 ხელი მაინც იქნება რა. საბურავზე? არა, რავი. აა, საბურავზე არა დაჟე? არა, საბურავზე. 600 ხელი მაშინაც რა უკონ 538 ხელი ქონდა საბურავზე მაშინ ეს ტურბინაში რა. აა, გასაგები. წნევას რას უფრო? 1 და 1 და 3 და 1.4-მდე. ჩვენიერი. მეთანოლს უშვები, ხო? მეთანოლიც არის მაგდენი ცხენი, ხო? ისე არის მაგდენი. ზეთის ტემპერატურა ცხოვრებაში არ მყენებია რაღაც დაგიმალო. არ ზეთის ტემპერატურა და არ ზეთის წნევის დაჩიკი რა. ანუ ერთადერთი ძიდელია რა და არ მინდა რომ აინტერესებს რა. ანუ თავს ვიტყობ ზემო არა. ანუ კი, ან არა, ხო? ტემპერატურის ტემპერატურის მიხედვით ცაზა, მაგრამ 11 ხელსაწყვილე მე ნერვი მომეშლა. არაშო, შევხვდებით იმედია. აი ხა. არაშო, წამ მეულდოს მანქანას შევხედოთ ხა. რასაც მოგვიყვა საინტერესოა. 50000. დღეს არის დიდი დღე, იმიტომ რომ ბევრი ჯედემ მანქანა აქვს წარმოქმნილი. რა ვიცი. ესეთი მანქანები რო არის, იმენ მაგრად მისწორდება ხოლმე, რომ ჯერ კიდევ გძნობ რა შეიძლება იაპონიაში ვარ. თუ ის მათშერს ეს 15. ძალიან მაგარ ვიძია ჩვენთან შედარებით. იმენა შეხედავ და ადამიანია ძმა, მონალიზაა იმენა. ვაღიარებ, ვაღიარებ. ძმებს სალამი, როგორ ხართ? კარგად, ჩვენ? არა, როგორ? ხო, აი მეულდას მანქანა, მოდი გადავხედოთ და რა ზეს გვიყვებოდა განახეთ.
ხოდა, მოკლედ, აი აქედან დაარყარა, ეს ფარი გადარჩა როგორც ჩანს და მთავარი უდარი, რადგან დიაგონალურად იყო მოხვედრილი, ნოხთა საბურავს და შეღუნა მხოლოდ იტარა რა და ძალიან მარტივად გადარჩა. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ხომ ის, რომ არ წავიდეს დაკავინა სხვაგან და გამოსასწორებელი არის, იმიტომ რომ აი ეს თუ შიგნით შევიდა, მე გვჭირდება რობოტი და მთელი ამბები და მოკლედ ასე შემდეგ რა. ვინც არ იცით, ეს არის სრულყოფილი ორი ჯეიზი. თან მეთანოთ. დავდივართ, აი ეს დავდივართ ქვემოდან, მთელი დღე ზემოდან არის. არა, ყველა მოდივართ ქვემოდან. მინიმუმი ყნა. შენ ვიცი რომ ადრე ბოლელი ყავდი ხო? და რაზე დადიო სიმართლე გითხარ უცი. გავიწე მონოკლასით. ხო. ხო. აი რომ ერთი ხე იდგა თუ გახსოვს მარტო. მეტი არაფერი. ინტერესებს. შეგძლება როგორია ახლა დრიფტზე რო გადმოხვედი? ძალიან სხვა. ბევრად დიდი ადრენალინი. მართლა? მაგის გაგონება მჭირდებოდა. მოკლედ ძალიან კარგია ესეთი ვარჩიშები რომ ეწყობა, იმიტომ რომ შენ მაქსიმუმს ამუღამებს სადარი და მანამდე შეჯიბრებზე სულ უჭერ რაღაცას და არ გამოდის ხოლმე და დაღალ პირველ ძალიან კარგია. ეხლა ჩვენ თემას რაც შეეხება, ასე თუ ისე გავიარეთ აქ დაემყვა ისე რომ მესამე თუ მეოთხეთი უნდა იარო რთული გადასაწყვეტია რა, მეოთხეს უჭერს წაღება, მაგრამ საბოლოოდ მეოთხეთი ვიარეთ მაინც და საბურავი არის. ხე ხე ვარ იმენა საფრთხე ვარ იმენა საფრთხე მაგრამ სამაგერო დიდი პავლი დავდივარ ძალიან კაი. Let's go.
の構成で初段の時間の味を溶けエオメリックは演出物の個性だね一度入れたく忘れられねえ目を見てる愛見つめの防災の進化隠すのが飛ぶ部屋ダンスコナーとレオンデルドリスロウクエウサーチェイチェデバダウスヨガーガティカウルメレミサヘディバカラツイナハダオイモグネツラボロスロワワツアトエラワツアトバロヘビセルゴサチロウコダムAy, I don't know what to do. I'm going to go to the hospital.